მისამართ მეგობრებს არის ჯიბოის მეორე მიდრაიდერი და თამაშობ დირ შოუდაუნს. ჩემთან ერთად არის ფოთელო და გიგი. თამაშობთ ლეგენდის არა, კიდე რა ქვია იმას, ჩემპიონის ფინალს. და გადავალთ უკვე უმაღლეს დონეზე ლეგენდს. ეს რა იყო? ჩიკარა მომაკრავით. ორი რაუნდი იყო? აი დაიწევი. მე კიდე დაიჭეჭ არა? ვიკარო ფერ. ჩანზეა მეც. კიდარი, ყველა ქალახი ჩაწყვილებული. აი გიგა მანქანას გეუნებოდი ნახე ჩემ წინო მიდის. ჩემ წიხე და მანქანას. ახალი რო მანქანას გეუნებოდი ძალიან მაგარი. ხო. 4 წუთი მინდა ერთი რბოლის ისაღწ. აი ძი აი საი სუნდა ვაყიდოთ რა სუსტი არა სტრაფი ჩემი გამოთვლებით 4 წუთი და 30 წამი დაგჭირდება ზუსტად. კიოშინი ასეთ. და დავიწყდი ბოლო კრუგი. აი რა გინდა ჩემ ტელეფონს და დადი. ჩავა. ჩავა, და პრობლემა შეშა შეგვიძლია რომ. მე არ აკეთებ. აა, კიდევ რომ მომიგეთ. აჩი. აჩი, მოსულა. ფინიში, ფინიში და. ნაის. ვიკეთ. წნაზე დაწაფული კი იყო, არა? და წინგველოდება მეორე რაუნდი. ლალა.
Gott, wie der über das Dress sagt, ja. Sin ar bolas i rôl sy'n gawd, mi wrth sy'n gawd ochr gos. Ei fi jo, gat i ddefra i. Ahí, José. We get penal. Lagen wir schnell das Rohr für dich. Look at this, I didn't even share cheese. Look at the history, this is what you need to put luck. I've got to turn the one. That's what I'm going to do.